მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ და დღეს მე გადავიღებ Brawl Stars მოგიწოდებთ ეს თუ უჭირთ დაალაიქეთ და კომენტარით გავიწერეთ შემდგომ გააქტიურეთ ზარის სახელი შემდგომ არ გამოტოვოთ. დღეს Brawl Stars-ში Brawl Café-დან გავხსნით ხუთ თაიერს, გადავწყვიტე რომ ყოველ ხუთი თაიერს როცა ავიღებ, გავხსნამ ხოლმე ვიდეო გადავიღო და ეგრე გავხსნა ხოლმე. გვექნება რანკის სტარდროპი, ერთი hypercharge, random hypercharge და ასევე ერთი გარანტირებული ლეჯენდარი სტარდროპიც. სანამ ამის გახსნაზე გადავიდოდით, მინდა ნაზარეს გადავხადო უდიდესი მადლობა ესეთი თბილი კომენტარებისთვის, მადლობა და ასევე კიდე ერთმა ადამიანმაც დამისვა შეკითხვა, თუ როიდან თამაშობ Brawl Stars, მე როიდან ვთამაშობ, ეს აკაუნთი შევქმნი 2024 წელს, მაგრამ მე ვთამაშობდი ადრეც, ასე ვთქვათ, ძალიან ძველი მოთამაშე ვარ, როცა Brawl Box-ები, Brawl Box-ები, Big Box-ები და Mega Box-ები იყო გამოსული, Mega Box-ები, Star, ისინი რო იყო მაშინ Power-ები რო იყო, აი მანდ დავთამაშობ, Star Power-ი, Star Power-ები როცა იყო, არა Star Power-ი კი არა, იმას რა ქვია, Star Points-ები როცა იყო გამოსული, აი Mega Box-ები რომ მაგ შემთხვევაში უნდა გეყიდა, მანდ შეგეძლო, ანუ Star Point-ებად გეყიდა და ასევე ჯემებადაც შეგეძლო და Brawl Box-ები და Big Box-ები, X doubler-ებით შეგეძლო აგეღო Brawl Box-ები და Big Box-ები, ანუ მეპზე ზემოთ ეხატა რაღაცა ვარსკვლავი, ეხლა როგორც აი ზუსტად რანკედის როგორც ახატია, როგორ ის არის. ეგეთი რაღაც იყო, თეთრი იყო და 10 არხს როცა აიღებდი, მაშინ მოგცემდა მაგეებს, ანუ big box-ებს და დაჟე ანუ თუ კიდე ვერ მიხვდით, ანუ მაგ დროს კორკოდაც კი თამაშობდა ხოლმე Brawl Stars. კორკოდაც თამაშობდა ხოლმე მაგ დროს Brawl Stars. მოდი ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, დავიწყოთ ჩვენი Brawl Café-დან გახსნა. დღეს პატარა ვიდეო გამოვა, მაგრამ არა უშავს. თქვენ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღილაკზე გაქცევა არ დაგაკვირდეთ და ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მოდი დავიწყოთ Hypercharge-ით, რატომაც არა, მოვუშროლოთ Hypercharge-ი. ეს ძალიან კარგია, დაგვეხმარება აკაუნტის განვითარებაში და Dynamike-ის Hypercharge დავაგდით. ასევე Dynamike-ზე ერთი საინტერესო ბაგი არის თასების მოსამატებლად Brawl Ball-ში, მით უმეტეს. გავხსნათ ეხლა უკვე, რანკედის სტარდროპი. როგორც ხედავთ, ანუ ბექგრაუნდი შესვლილია, კედელი არის უკვე და გავხსნათ და დავაგდეთ სამწუხაროდ სპრეი, თუ შეგვიძლია თაიერის გამოტოვება. მეორეს გავხსნათ, თუნდაც დავაგდეთ 100 ბლინგი, ეს მშვენიერია, რამდენი ბლინგი მაქვს? 7500 ბლინგი გვაქვს. ეხლა ჩვეულებრივი სტარდროპი გავხსნათ, რატომაც არა, ეპიკზე ავიდა, მშვენიერია. შენდაც ანგელოს პინი დავაგდეთ, ტირილის პინი და უკვე ლეჯენდარ სტარდროპზეც გადავედით. მეგობრებო, კიდე ერთხელ გეტყვით, რომ ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოვიწერეთ და ზარის ღილაკიც გააქტიურეთ და ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. გავხსნათ მოდი ჩვენი ლეჯენდარი გარანტირებული ლეჯენდარი სტარდროპი, შენდაც დავაგდეთ სურჯის Star Power-ი. ეს კარგია რა აკაუნტისთვის გამოგვადგება, მაგრამ ეს Star Power-ი ჯობია. და ასევე Dynamike-ის Hyper Charge-ი დავაგდეთ. კი ბატონო, ამასაც დავაპგრეიდებ რა. Max level-ზე გადავიყვან, power-ზე, max power-ზე გადავიყვან. რამდენი ხანია რაც ვიდეოს ვიღებთ, ანუ 4 წუთიანი ვიდეო გამოვიდა, პატარა ვიდეო და ასე თუ ისე მაინც საინტერესო, რატომაც არა, რანკედის სტარდროპები გავხსენით, ასევე Hyper Charge გავხსენით, ორი ცალი Star დროპი გავხსენით, შენაც დავაგდეთ ერთი ეპიკზე, მეორე კი გარანტირებული ლეჯენდარი გავხსენით. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს თუ მოჭირით დაალაიქეთ და კომენტარად გამოიწერეთ ჩემთან გააქტიურეთ ზარის ღილაკით ვიდეოები არ გამოტოვოთ. მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში დროებით.